ასფალტის კეპნის და სხვა სამუშაოების შესრულებისას მნიშვნელოვანია გამოვიყენოთ სანდო და ხარისხიანი ტექნიკა. დღეისთვის წარმოგიდგენთ გერმანულ ბრენდს Bomax, რომელიც 1957 წლიდან ლიდერია მსოფლიო ბაზარზე საგზაო სამშენებლო ტექნიკის მიმართულებით. Tegeta Construction Equipment-ის ფილიალებში წარმოდგენილია როგორც გლუვალციანი, ისე პნევმოსაბურავებიანი ვერსიები. ესენი გახლავთ BW-161, BW-141H, BW-138 და პნევმო ვერსია BW-24RH. BW-161 აღჭურვილია დოიცის რავით, სიმძლავრე გახლავთ 103 კილოვატი, ემისიის კლასი TIR 2, ადაპტირებული ჩვენს საწვავზე, ვალცების სიგანე გახლავთ 1 მეტრი და 68 სანტიმეტრი, საექსპლუატაციო მასა 10 ტონა. BW-141H აღჭურვილია კუბოტას ძრავით, სიმძლავრე გახლავთ 55.4 კილოვატი, ემისიის კლასი TIR 4, ვალცების სიგანე გახლავთ 1 მეტრი და 68 სანტიმეტრი, საექსპლუატაციო მასა 8.5 ტონა. BW-118 აღნიშნული მოდელი აღჭურვილია კუბოტას ძრავით, სიმძლავრე გახლავთ 34.1 კილოვატი, ემისიის კლასი TIR 4. ვალცების სიგანე გახლავთ 1 მეტრი და 38 სანტიმეტრი. საექსპლუატაციო მასა 4.5 ტონა. აღნიშნული მოდელი აღჭურვილია ეგრეთ წოდებული ეკონომაიზერის ფუნქციით, რომელიც გვეხმარება თავიდან ავიცილოთ ზედმეტით კეპნა და ვაკონტროლოთ ასფალტის ტემპერატურა დაგების პროცესში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. BW-24RH აღნიშნული მოდელი აღჭურვილია დოიცის რავით, სიმძლავრე გახლავთ 74.9 კილოვატი, ემისიის კლასი TIR 3, ადაპტირებული ჩვენს საწვავზე, საბურავების სიგანე გახლავთ 2 მეტრი და 48 სანტიმეტრი. აღნიშნული მოდელი აღჭურვილია წნევის რეგულირების სენსორით, რომელიც შეგვიძლია კაბინიდან ვაკონტროლოთ მარტივად. საექსპლუატაციო მასა გახლავთ 8.8 ტონა, შესაძლებელია დამძიმდეს 24 ტონამდე. აღნიშნული მოდელი გამოიყენება როგორც ასფალტის, ასევე გრუნტის სატკეპნად. ტექნიკა გამოირჩევა ხარისხის და უსაფრთხოების მაღალი დონით, რაც ზრდის ბრენდის მიმართ სანდოობას. გარდა ამისა, კომპანია Bomax გვაძლევს საშუალებას საჭიროების შესაბამისად შევარჩიოთ ნებისმიერი სიმძიმის თუ სიმძლავრის სატკეპნები, როგორიც არის გლუვალციანი, კომბინირებული და პნევმოსაბურავებიანი ვარიანტები. Bomax-ის სატკეპნები შეიძლება აღიჭუროს სხვა დამატებითი ფუნქციებით, როგორიც არის BCM-ნეტი, ასფალტ მენეჯერი, ეკონომაიზერი. გამოვარჩევდი ეკონომაიზერის ფუნქციას, რომელთაც აღჭურვილია BW-118 გლუვალცებიანი სატკეპნი. აღნიშნული მოდიფიკაცია მარტივად გამოსაყენებადი და ხელმისაწვდომია. Bomax ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს ტექნიკის ექსპლუატაციის მიმართულებას და აქაც გვთავაზობს უპრეცედენტო გადაწყვეტას. მაგალითად, Bomax-ის ტექნიკა არ საჭიროებს კვანძების შეფოხვას და აქვს სამუდამო გარანტია, რაც ამარტივებს ტექნიკის მოხმარებას და ამცირებს საექსპლუატაციო დანახარჯებს. Tegeta Construction Equipment-ის ფილიალებში შეგიძლიათ შეიძინოთ Bomax-ის ბრენდის ორიგინალი ნაწილები.